მეგობრებო, ახლა ჩვენ ვართ ჩვენს ახალ სახლში, რომელიც სულ რამდენიმე დღის წინ ვიყიდეთ და ვართ ძალიან ძალიან აჟიტირებულები და აქტონებულები. და პირველ რიგში უნდა დაგათვალიერებინოთ თორნიკესთან და პაბლოსთან ერთად აქაურობა და მე მოგიყვეთ მთელი ეს ისტორია. მოკლედ, გაფართოებას რა თქმა უნდა ფიქრობდით, იმიტომ რომ ორივე სახლიდან მუშაობდით, ეს სახლი ჩვენც პატარა იყო, თუმცა ამ ხელა გაფართოებაზე და ეს დღე-დღეზე გაფართოებაზე ნამდვილად არ ფიქრობდით, ყველაფერი მოხდა ძალიან სწრაფად, ძალიან სპონტანურად. მეცნებიჭირა რომ ეს სახლი ახლა ჩვენია. სახლი არის უდიდესი. აქვს იდეალური განლაგება, არის ძალიან ძალიან ნათელი, როგორ სახლზეც ყოველთვის მოცნებობდით. აქვს უდიდესი ვიტრაჟები და აი ჩემი უცნობი სახლია. ძალიან ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან მომაყობ ჩვენი თავით, რომ ესე მალე გავაკეთეთ ამ ხელა ნახტომი. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და ვალდებულებები ავიღეთ, მაგრამ ხმელეთს წყალობით, იმედი მაქვს, რომ ყველაფერს თავს გავართმევთ კარგად. ეხლა ბევრი რა გელაპარაკოთ, მინდა რომ სახლი დაგათვალიერებინოთ, იმიტომ რომ ვიცი რომ თქვენ ძალიან გაინტერესებთ და ხო, რაც ყველაზე მთავარია, კი გარემონტებული ვიყიდეთ, მაგრამ რაღაცები არ მოგწონს და ალბათ ბევრ რამეს შევცვლით. შესაბამისად, მთელი ეს თავგადასავალი რემონტის, მოწყობის, დაგეგმვის იწყება თავიდან, რაც ძალიან მიხარია, იმიტომ რომ სიმართლე რომ გითხრა, ძალიან მომენატრა ეს პროცესი. ვაპირებთ რომ აქტიურად გადავიღოთ ყველაფერი, ვიცი რომ გიყვართ რემონტის ვიდეოები და შევეცდებით რომ მაქსიმალურად ყველაფერი გაჩვენოთ ხოლმე, როგორ წარიმართება მთელი ეს პროცესი და ხო, კიდევ ერთი ძალიან ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ახალ წელს შევხვდებით ჩვენს ახალ სახლში. სახლის დათვალიერებაში წარგვიცხნება თორნიკე. მოდი ახლა იქ შემოსასვლელად დაგათვალიერებინებით. გამარჯობა. ბაბი, მოდი. ბაბი, ძალიან მოწონს საქაურობა. მოკლედ, ეს არის შემოსასვლელი და იწყება სახლი. ხო, ეს არის დელფანი ბაბი, რომელსაც ფიქრობთ, თქვა თქვა რა რაღაცა უნდა შევცვალო. რაღაცები შეიძლება, ბევრი რამ შეიძლება. აკეთ არის ყველაზე მეტად სახლში ერთ-ერთი ყუდრო ადგილი შეიძლება საბზარეული რა ვთქვა. ეს არის ძალიან დიდი საბზარეული. ხო, ეს აუცილებლად გადაიტიხრება, ღია არ დარჩება სამზარეულო, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ფართი გვაქვს მაგისტრის. ეს რა არის? აქეთ კი არის უდიდესი ვისატები. ძალიან დიდი. ძალიან დიდი, აი ეხა არ მჯერა თორიკე, შენ გჯერა. ეს ჩვენი სახლია, აი მართლა ვერ წარმოვიდგენდი. რო, აი თუნდაც ერთი თვის წინ ვერ წარმოვიდგენდი, რომ ეს იქნებოდა ჩვენ. ანუ მაშინ არ ყოველთვის წინ არაფერი არ დაგვარი და იმ. ეხლა საძინებლები. გადავიდეს. ეს არის საძინებელი. საძინებელი ნუ ერთი. აქ არის ეს ისე. აჰა. ხო, ყველა საძინებელს ერთის გარდა აქვს აივანზე გასასვლელი. ხო, ეს არის ხედი, რომელიც ღამე ბევრად უფრო ლამაზია. ხო, ლამაზი ძალიან უფრო. ერთ საძინებელი. ეს მეორე საძინებელი. ეს მეორე საძინებელი. აკეთებს გავდივარ ფაილანზე. ხოლმე საალამაზიანი მართლა გამე. ეს არის საძინებელი ნომერი 3, რომელსაც ალბათ მე გამოვიყენებ კაბინეტად სამუშაოდ. ხედავთ, იმიტომ რომ თან ძალიან ძალიან მზიანია. ხო, აქვე გამოჩნდა ერთი რამ, რომ სულ წუწუნები, როდესაც არის ხოლმე თარი ძალიან მილი სახლი და აქ დილიდან საღამო ემზის ჩასვლამდე არის მზე და რაც ყველაზე მთავარია, ყოველ საღამოს შემიძლია რომ მზის ჩასვლით დავთქვი, იმიტომ რომ ყველაზე მეტად მომყავს მზის ჩასვლა. ესეთი კუსკუსა ხიარის. მე ზოგადად მთის ხედი ძალიან მომწონს და აი აქედან რაც ჩანს. აი ქალაქის ხაც ყოველთვის მთის ხედი მიჩნევა. მე პირიქით ვარ. ქალაქში რო ჩანს ეგარი ჩემი რაღაცაა ეს რა ქვია. ამობავალი წე. არ ვიცი, ჩემთვის ამ სახლში ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი არის ეს. ვერანდა, უდიდესი, ნუ აქ წელი და გრძელი ვერანდა და მერე. ქარიანი ამიდიგო, შეიძლება ხმას პრობლემა იყოს, მაგრამ ოკეი. პაბლოს მოწონს აქაურობა სიგიჟემდე, იმიტომ რომ ძალიან მზიანია და პაბლოს უყვარს მზე და
სითბოდა მოკლედ თელი დღე პავლო სადაც გინდა რომელ კუთხეშიც გინდა დაწექი და ინიბიური ხო ჩემო მამაო მოკლედ ვიდეოს წინა ნაწილის გადაღებიდან გავიდა დაახლოებით 2 კვირა და ამასობაში ჩვენ სახლში ხდება აი ეს ავყარეთ იატაკი და ნელ-ნელა ვიწყებთ შავ სამუშაოებს. მართალია გარემონტებული ვიყიდეთ ეს ბინა, თუმცა როგორც უკვე აღნიშნეთ, რამდენიმე დეტალის შეცვლა გვინდა და თან დიდი დეტალების და ერთ-ერთი იყო იატაკი. იატაკის ფერი ძალიან არ მოგწონდა, თუმცა ეს არ იყო მთავარი მიზეზი, რის გამოც შევცვალეთ. მთავარი მიზეზი ის იყო, რომ გათბობის 4 წერტილი არის დასამატებელი და იატაკის აყრის განაჩენს ვერ გავაკეთებდით და ბარემ ვცვლით კიდეც. ამასობაში სანამ აქ იატაკი შევცვალეთ, კი არა დავყარეთ, დიზაინერმა გაგვიკეთა დიზაინი და უკავშირდით ისევ თორნიკე გომბლაძეს, ვინც ჩვენი ეხლანდელი, ახლა სადაც ვცხოვრობთ, იმ სახლის დიზაინი გაგვიკეთა და ძალიან ძალიან კმაყოფილები ვართ და გადავწყვეტ, რომ ეს სახლიც გვენდო მისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც რემონტს აკეთებ, ყველაფერი იყოს დაგეგმილი ზუსტად, აი სანტიმეტრებში, რომ მე შენ უბრალოდ სკავსი მოძებნო ბაზარზე, იმიტომ რომ ძალიან გიათვლებს საქმეს და ვფიქრობ, რომ ნუ შეიძლება მთელი სახლი არ დააპროექტო დიზაინის დახმარებით, მაგრამ აი მთავარი რაც არის სამზარეულო, მაგალითად ჩვენ შემთხვევაში სამზარეულო გავაკეთებინეთ, მისაღები, შემოსასვლელი, ყველაზე მეტად საფიქრალი არის, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნივთი იდება სამზარეულოში და ძალიან ძალიან დაგვეხმარა თორნიკე, გადაგვეწყვიტა საბოლოოდ რას ვაპირებდით. ხო და მოკლედ აი ამ კუთხეში, რასაც აქ ხედავთ, იქნება აი ასეთი სამზარეულო. მოკლედ თავიდან ვუთხარით დიზაინერს თუ რა გვინდოდა და ჩავუგდეთ რეფერენსები, დაახლოებით რას ველოდით, როგორი წარმოგვედგინა. შემდეგ მან შემოგთავაზა თავისი იდეა. შემდეგ რაღაც პატარა დეტალები ჩვენ შევცვალეთ, მანაც კიდევ ახალი იდეები შემოგთავაზა და საბოლოოდ შევჯერდით აი ამ დიზაინზე, რომელიც ფიქრობ, რომ ძალიან ძალიან მოხდება აქაურობას, არის მინიმალისტური და არის ძალიან ნაზი დახვეწილი. თან ეს ოთახი და მთლიანად სახლი არის ძალიან მზიანი და ვფიქრობ, რომ მზეც ამ ყველაფერს კიდევ უფრო გაალამაზებს და მოკლედ ერთი სული მოქვს, როდის მოვიყვან სისრულეში ამ ყველაფერს. ეს არის სამზარეულოს მეორე კუთხე. იმხელა არის სამზარეულო, რომ ფაქტობრივად მისაღები, ანუ მოსასხდომიც, პატარა მოსასხდომიც გამოდის შესაბამისად. აი ამ კუთხეში გადავწყვიტეთ, რომ ჩავდგათ დივანი. როგორც ხედავთ, ეხლა სამზარეულოს არ აქვს ტიხარი და აუცილებლად ვაკეთებთ სამზარეულოში ტიხარს და თორნიკემ შემოგთავაზა არაჩვეულებრივი ვარიანტი, რომ შუაში გიფსოთი ამოვაშენოთ პატარა კედელი, სადაც დამაგრდება ტელევიზორი. სამზარეულოს შემდეგ ყველაზე მეტად მომწონს ჰოლის შემოსასვლელი, რომელიც აი ძალიან დიდრულად და ლაქშურულად დაგვიგეგმა, ასე ვთქვათ, თორნიკე. აი ესე გამოიყურება ეხლა ჩვენი შემოსასვლელი და აი ასე იქნება რემონტის შემდეგ. გადმოვინაცვლეთ უფრო დიდ მისაღებში, რომელიც უფრო ესეთი დიდი მოსასხდომი ადგილი იქნება, აქ იქნება უფრო დიდი დივანი, უფრო დიდი მაგიდა და რა თქმა უნდა დიდი ტელევიზორი. აი ესე გამოიყურება. ეს არის დივნის სივრცე, აი აქ იქნება დივანი. რა შეეხება დიზაინს, აი ასეთი იქნება დიზაინი. მოკლედ პირველი ეტაპი, ასე ვთქვათ, უკვე შესრულებულია, დიზაინი უკვე გვაქვს. ეხლა არის მთავარი, რომ აი ამ დიზაინის მიხედვით შევერჩიოთ ყველაფერი. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადოთ თორნიკე გომბლაძეს და უდიდესი რეკომენდაცია მინდა გავუწიო მას, არის ძალიან პასუხისმგებლიანი ადამიანი, ძალიან კარგი იდეები აქვს, ძალიან ესეთი ინსპირაციული და მოკლედ თუ მოგინდათ მასთან დაკონტაქტება, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ ინსტაგრამზე. ჩვენ ამ დიზაინის მიხედვით ნელ-ნელა დავიწყეთ მასალების არჩევა, კომპანიების მოძებნა, რომელიც დაგვიმზადებს ავეჯს, სამზარეულოს, ამ ყველაფერს არავითარ შემთხვევაში არ გამოგაპარებთ და როგორც დაგპირდით, ძალიან აქტიურად გადავიღებთ მთელი სახლის რემონტის და მოწყობის პროცესს და დავდებთ YouTube-ზე, რომელიც ჩემი აზრით ძალიან გამოგადგებათ, განსაკუთრებით მათ, ვინც სწორედ ამ ეტაპზე ხართ, ან ახლა იწყებთ რემონტს, ან მომავალში იწყებთ რემონტს და მოკლედ საინტერესო კონტენტი გელოდება წინ და აუცილებლად გიყურეთ ხოლმე. დროებით.